დაბრუნება პარიზში საუკუნეს შემდეგ დიდი ხელოვანის ნამუშევრები პირველად გამოიფინება ქალაქში, სადაც დავით კაკაბაძე ცნობილ ტილოებს ქმნიდა. მაიოლის მუზეუმი მსოფლიო შედევრებთან ერთად კაკაბაძეების კერძო კოლექციაში დაცულ ტილოებს თებერვლამდე უმასპინძლებს. Ეს არის ძალამბრის ქუჩის 22 ნომერი, როდესაც ცხოვრობდა დავით კაკაბაძე. ეს სახლი მე პირველად მახსოვს, რომ პატარა ვიყავი და ჩემზე რაღაც დიდი სამეცნიერო მოახდინა. ძალამბრის ქუჩაც და ქალაქიც, სადაც ფერწერის სრულად ახალი მიმდინარეობები იბადებოდა, სადაც მხატვრები მთელი მსოფლიოდან იკრიბებოდნენ და სადაც კინო თავის პირველ გამოსახულებებს ქმნიდა, დავით კაკაბაძემ ასეთი ნახა. Საფულ კუხში დაბადებულმა მხატვარმა 9 წელი პარიზში არტისტულ და სამეცნიერო მუშაობაში გაატარა. მისი უნიკალური გამოგონება სტერეო კინოს აპარატი, რომელიც 3D გამოსახულებას სათვალის გარეშე იძლეოდა 4 ქვეყანაში დაპატენტდა. გამოგონების რეალიზება კი საბჭოეთში დაბრუნებულმა მხატვარმა ვეღარ შეძლო. სოციალიზმის პრინციპების გადახვევის გამო დევნილი დავით კაკაბაძის სტერეო კინო პარიზის კინოს მუზეუმში ვეღარ მოხვდა, მაგრამ რიგი ქართველმა მხატვარმა დღეს სხვა მუზეუმთან დააყენა. მაიოლის გალერეის კარი ახალი ექსპოზიციით გაიღო. In the beginning, არელოდები რომ ნახავ ასე თანამედროვე ნამუშევრებს. თავიდან ფიქრობ რომ ვინმე ფრანგი მხატვრის ფერწერაა, მაგრამ როცა კითხულობ ავტორს, ქართულ დავით კაკაბაძეს ხვდები, რატომ ამდენი სხვადასხვა შრე. ან რატომ ეს გამოფენა დღეს საუკეთესო პარიზში. ამ მომენტიდან იწყებ ფიქრს, საიდან ჰქონდა საქართველოს პოტენციალი შეექმნა ასეთი დიდი მხატვარი. მისი ნამუშევრებით ეცნობი ამ ქვეყანას და იგებ მის ისტორიას. ღრმაში დაბეჭდილებების ქვეშ ვარ. განსაკუთრებით მომეწონა აბსტრაქტული ნახატი. თუ არ ვსწრები 26-ე იყო. ძალიან ლამაზია. კანდინსკი გამახსენა ძალიან საინტერესო ნამუშევრებია. მაიოლის მუზეუმის რამდენიმე დარბაზში დავით კაკაბაძის პარიზის პერიოდის ნამუშევრები გამოიფინა. გამონაკლისი მხოლოდ კუბისტური და ეს ავტოპორტრეტი იყო. დამთვალიერებელ საშუალება ჰქონდა ენახა რა საქმიანობდა პარიზში კაკაბაძე, როგორც დამოუკიდებელ არტისტთა ასოციაციის წევრი თანამოაზრე მხატვრებთან ერთად. და ერთ-ერთი ეს კატალოგი რომელიც გადაშლილია. აი ეს. ეს გვნება იმ დროინდელი მხატვრების ერთ-ერთ ექსპოზიციას და დავითთან ერთად პაბლო პიკასოს ნამუშევრები არის აქ აღნიშნული. წვინოლე გამოფენა და ბოლო-ბოლო მოესწრო საფრანგეთში რომ ესეთი ჩვენი დიდი მხატვრის თითქმის სრული გამოფენა მოეწყო და დაწყებიან და მე მგონი ძალიან ისიაღობდა. უამრავი ნახატი, რომელიც ასხივებს საყვეზულს, როგორც საუკუნე დაგვჭირდა ჩვენ რომ პარიზამდე ჩამოგვეხწია და დაგვეხსენებინა ამ გასაოცარი ქალაქისთვის მისივე აღზრდილი ქართველი მხატვარი. პარიზის ერთ-ერთ ცნობილ მუზეუმში გამოფენილია ის, რაც დავით კაკაბაძის სტერეო კინოს გამოგონებიდან დარჩა. კოლაჟები ლინზებით, აკვარელი, ჩანახატები ნახშირით, 50-მდე ნამუშევარი ოჯახის კოლექციიდან, რომელიც აწლეულები ფონდში ინახებოდა. დაახლოებით 90 წლის მერე დავაბრუნეთ დავით კაკაბაძე უკან პარიზში, სადაც დაიწყო თავის შემოქმედება და თქვენ მოგეხსენებათ რა სირთულეები გადაიტანა ამ პიროვნებამ და ამ ოჯახმა თელის საბჭოთა პერიოდი. რაღაცნაირად ეს გაჩნდა ეს ნავს ესე თქვა და უკან დაბრუნდა ეს მისი შემოქმედების სახით. მე მაინც მაქვს ის გრძნობა, რომ არასაკმარისად იცნობენ ფრანგები კაკაბაძეს და გარდა იმისა, რომ კაკაბაძეს გაიცნობენ, ამავე დროს გაიცნობენ, რომ იგი იყო საქართველოს შვედი. გამოხმაურება როგორც ჩემ ძალიან პოზიტიური იქნება, იმიტომ რომ ინტერესი როგორც ხედავ ძალიან დიდია. ძალიან მეხარია რომ დავით კაკაბაძე დაბრუნდა ევროპაში, დაბრუნდა პარიზში. 20-იანი წლების პარიზის დამოუკიდებელი არტისტი თავისი შთაგონების ქალაქში სხვა კომპანიაში დაბრუნდა. პიკასოსა და მოდილიანის ნაცვლად საგამოფენო სივრცე მან ახლა მიქელანჯელოსა და დავინჩისთან გაიყო. კაკაბაძის პასაჟები მაიოლის მუზეუმში ბორჯიას დინასტიის კოლექციასთან ერთად თებერვლამდე დარჩება. სწორედ ამ შედევრების წყალობით მუზეუმი 5 თვის განმავლობაში რამდენიმე 1000 დამთვალიერებელს ელის.